Vai, ok. ეს ხალი არ ბერდება რა ნინა. ახლა სტაში ხედავ. წებირალა მუსიკა ბაცია. ძალიან. მე აზიდები გავაკეთო? არა, შენ აზიდები არ ტაილერი რამდენი წლის იქნება? 32-ის. არა, 52-ის. არ ნაკლების. ტაილერი 32. ერთი დამანახე სათვალე მიხდება. ზუსტად მე ვიცი ვის ეცოდინება ზუსტად ეს. ვის? შენ ციცი ვის ეცოდინება ჟურნალ-ოკეის. აი ეს ფრანგი ბიჭი ახლა. ოკეის კიდე იცი რა ცოდნია? რა? შემოდგომის ტენდენციები როგორი უნდა იყოს. როგორც წესი, ყველა ნომერში არის რჩევები ამასთან დაკავშირებით და ჩვენ გადავწყვეტთ შევკრიბოთ ეს რჩევები თქვენთვის ვარცხნილობასთან, სამოსთან, სტილთან დაკავშირებით და ამაში დაგვეხმარება ოკეის მთავარი რედაქტორი ნინო იოსელიანი, რომელსაც ვთხოვთ სტუდიაში. ნინო, მოდი. გამარჯობა. უი, ჩვენერი სათვალე. აბა, ოკეი. როგორ ხარ? კარგად, ნინო, შენ როგორ ხარ? კარგად. იცი ტაილერის ასაკი? დიახ. მაინც დაახლოებით. დაახლოებით რამდენი სიტყვა? რა 40 არის მიღწეული. კი, კაცო. არა, 40-მდე არის. 40-მდე ხო? 27-28. კარგი, ესე იგი გადავხედე ახლა ამ დილით მე ჩემს გარდერობს, იმიტომ რომ ვერ მივხვდი როგორი ამინდი იყო. მზე იყო, თანსიგრილე იყო. გადმოვიღე ერთი ნაქსოვი ჟაკეტი. მე ვიფიქრე რომ დამცხება თქო. მე რაღაც ქურთუკებს შევავლე თვალი და მივხვდი რომ ცოტა არეული ვარ ამასთან დაკავშირებით, რა იქნება ყველაზე მოდური ამ სეზონზე. გასაგებია რომ ოკეიში შეუძლიათ წაიკითხონ, მაგრამ ჩვენი რუბრიკა ფაშენის და სწორად ოკეის ეს რუბრიკა ემსახურება იმას, რომ ჩვენ კითხველს გავაცნოთ სეზონის მიხედვით თუ რა არის მოდაში, სად შეიძინონ ტანსაცმელი, სად დაივარცხნონ თმა, რა პროცედურები ჩაიტარონ და საერთოდ შემოდგომაზე რა ტენდენცია არის თავის მოვლაში, მოდაში და მთლიანად ამ ყველაფერში. აქედან გამომდინარე ჩვენი რუბრიკა ფაშენისტა ამ ოქტომბრისთვის დავუთმეთ სხვადასხვა სამ ტენდენციას. ერთ-ერთი აქტუალური და მთავარი ტენდენცია, რაც არის და ძირითადად ბევრმა მოდის სახლმა გამოიყენა, ეს არის ცხოველური პრინტი, ანუ animal print. აქ იგულისხმება ცხოველური პრინტი მე ვიცი. აქ იგულისხმება, ეს შეიძლება იყოს zebra print, შეიძლება იყოს ზებრა, როგორ არის პანტერა, ლეოპარდი და მთლიანად მთელი ცხოველთა სამყარო გვაქვს ამ ტრენდში განხილული. იგულისხმება აქ რა თქმა უნდა ის რომ აქ არის იმიტაცია. იმიტაცია, ანუ მე რაც მაცვია ხა ეს კაბა არის ცხოველური პრინტის, რადგან ეს არის დაპრინტული ეს არის გველის ტყავის, ეს არის აბრეშუმი და აბრეშუმზე გაკეთებული ეს პრინტი. ანუ ეს კაბა სპეციალური ჩავიცი ძალიან ლამაზია სპეციალური ტრენდში განიხილება. ეს არის ძალიან ხშირად ამ ტრენდს წლების მანძილზე აიყენებს რობერტო კავალი, დოლჩე გაბანაც და ყოველთვის შეინიშნებოდა ეს პრინტები. ერთი რამე მინდა თქვა სუბიექტურად აბსოლუტურად რომ რობერტო კავალი ცოტა პრეტენზიულად და გადამეტებულად იყენებს. და ამიტომაც ჩემთვის მაგალითად არ არის საინტერესო ეს პრინტი, მაგრამ აი რაც აქ არის აბსოლუტურად მისაღებია. იმიტომ ეს შემდეგ სხვა იმებმა აიღეს, სხვა დიზაინერებმა და უფრო გაასადავეს ეს პრინტი, ასე ვთქვათ. და გვაქვს მოცემული სხვადასხვა მაღაზიაში. მე კიდევ ვიცი რას დავაკვირდი, ნინო, რომ შეხამება, ანუ ვთქვათ, ზედატანის სხვა პრინტის და ქვედა სხვა პრინტის, ესეც აქტუალურია. არევა ერთგვარი. არევა სხვადასხვა პრინტის, ესეც აქტუალურია და ეს ამ სეზონზე გამოჩნდა უფრო აქტუალურად ეს ტენდენცია. მე კიდე მინდა ვთქვა, რომ განსაზღვრა განსხვავებით ტრენდს რო ავდექი და რო ვიფიქრე რას მოვიცავ ზევიდან თქო სულაც არ გამჭირვებია, იმიტომ რომ ბაიკო მაჩუკა არაჩვეულებრივი ესეთი მოცულობითი ძელი ჟაკეტი ნაქსოვი. რა სიტყვი? ეს ძალიან აქტუალური ტრენდია, ამას ქვია ნაქსოვები, რომელიც არის აქ განხილული. მოდი ჟურნალზე რომ არ ვაჩვენოთ, ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ვაჩვენოთ მოდელის ტანზე ეს ყველაფერი და პირველ მოდელს ვთხოვთ სტუდიაში. რომელსაც ჟაკეტი. ანუ შავ-თეთრი განიხილოთ. განიხილოთ პრინტები, ცოტა დაგვაგვიანდა თქვენი შემოპატიჭი. აი ზუსტად რასაც ვამბობდი, ქვედა ბოლო არის განსხვავებულად დაპრინტული და ზედა იგივე ფერში, მაგრამ განსხვავებულად ძალამაზი. და ამ შემთხვევაში გამოყენებულია ბუმბულები, რაც ძალიან აქტუალურია. თვითონ ინესაც ავთანდილის კაბა და ავთანდილის ეს მთელი ზამთრის კოლექცია არის ბუმბულებით. და ეს არის შავ-თეთრი ტრენდი, რაც ჩვენ გვაქვს ოკეიში ვლაპარაკობ და თავის თვითონ ბუმბულები
ღირებულებით. ანუ ეს არის ახლა ასე ვთქვათ მოდის პიკი. თან რა თქმა უნდა, შესაბამისი სეზონისთვის ქსოვილიც, ქსოვილიც უფრო ისეთი არის, თბილი. აბი მოტრიალდი უკან როგორია. დაბზრიალდი. კამარიც ასევე ძალიან მოდური და სიგრძე ეს წინ მოკლე და უკანგრძელი ისევ და რჩება. ძალიან კი რჩება აქტუალური და ძალიან უხდება ტანს თვითონ ეს ფორმები. და შავ-თეთრი ყველაზე ისეთი მარტივი ისეთი ფერებია საქართველოს საზოგადოებისთვისაც, რადგანაც უფრო საქართველოში უფრო ამ ფერებში და საკმაოდ ტენდენციური ვარცხნილობაც აქვს ჩვენს მოდელს მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ ბევრმა მოიხდინა მათ შორის უცხოურმა სელებრიტებმაც და მე იმიტომ ახლა ძალიან აქტუალურია ან ძალიან მოკლედ თვა ან გრძელი. ანუ რეალურად ეს ტრენდი არის. ძიმა გესმის შენ ტრენდული გქონია თვა ახლა. მოკლე და გრძელი თმის. მადლობა. დიდი მადლობა. ველოდებით მეორე მოდელს ველოდებით. აი ნაქსოვების ტრენდი. ფაიკო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჟაკეტისთვის. ნაქსოვი ყოველთვის აქტუალურია, მაგრამ ამ სეზონზე განსაკუთრებით გახდა, რადგანაც უფრო დიდი ჟაკეტები, დიდი კაბები, ასე ვთქვათ, ნაქსოვი შარულები, ნაქსოვი პიჯაკები, ეს ყველაფერი აი ამ ზამთრის ტენდენციებში ძალიან გამოკვეთილად არის. ახლა ჩვენ მოდელსაც ვია ვალო კარდიგანის ბრენდი, ეს ქართველი სპეციალურად შევარჩიეთ ავთანდილის ახალი სპორტული ხაზის რომლითაც ავთოვანდი ჩვენთან რო იყო რამოდენიმე დღის წინ და ჯინსებიც მინდა აღვნიშნო რომ ავთანდილის არის აგრეთვე რადგანაც ავთანდილის ეს ახალი სპორტული ხაზი არის ანუ ჩვენ შევარჩიეთ რომ ქართველი დიზაინერებიც გაკეთებული ტესტაცმელი მოერგოთ გოგონებს და ესე გვეჩვენებინა ეს შემოდგომის ტრენდები ძალიან კარგია ფერები სხვათა შორის მომწონს ის რომ არ არის დაცული აი ზამთრის ფერებს ჩვენ რასაც ვეძახით, ხო? რომ მოდი მუქი, ვთქვათ, ანხაკისფერი ან რუხი ან შავი, ხო? არა, ამ შემთხვევაში ამ ზამთარში ძალიან აქტუალურია თეთრი და ღია და პასტელური ფერები. ხო, და მინდა და მეთქვა, რომ ქართველმა დიზაინერებმა მაინც ცოტა შეაპარონ. კარგია, რომ შავ-თეთრი ქართველი მომხმარებელს ყველაზე მისაღებია, მაგრამ ცოტა უნდა შევაპაროთ. მითხარი, კომფორტულია, ხო? სახმარად ძალიან. მე როგორც ვიცი, არც ისეთი მძიმეა, როგორც ჩანს. არც ისეთი მძიმეა და ეს ჟაკეტი ჩვენ შეგვიძლია მოვიდგოთ ეხლა როგორც აცვია, ვთქვათ, ჯინსებზე და სპორტულად, ან შეგვიძლია, აი, თუნდაც მე როგორი კაბაც მაცვია, ესეთი შიფონის, აბრეშუმის კაბაზეც ჩაიცვა და იქნებით თბილად, რადგანაც საკმაოდ თბილი ნაქსოვი არის. ეს არის ხელით გაკეთებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც ეს ტენდენცია ხელით გაკეთებული ჰენდმეიდი ძალიან აქტუალურია მთელ მსოფლიოში და ულამაზესია კიდევაც აქ და გამომდინარე ეს ჟაკეტები სხვადასხვა ხელით ნაქსოვია ყველა სხვადასხვანაირი გამოდის და არ მეორდება და სხვადასხვა ფერებში შესაძლებელია. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. მეორე მოდელს და დაუძახოთ კიდევ ერთ მოდელს. ანის ნახე როგორი ეს ტრენდი არის სამეფო კარის თამაშები Game of the Thrones ფილმი რომ არის სერიალი. ანუ იმდენად დიდი ზეგავლენა მოახდინა ამ ფილმმა რომ დიზაინერებმა გააკეთეს ესეთი ტენდენცია სამეფო კარის თამაშები. ანუ რას ნიშნავს ეს ტენდენცია? ეს ტენდენცია იმას ნიშნავს რომ აქ გვაქვს ბევრი ნაქარგები, თვლები გამოყენებული, ფოჩები გამოყენებული, სხვადასხვა სტრუქტურის ნაჭრები. ანუ ამ ფილმს ვინც უყურებს, იქ არის ეს ძველებური კოსტიუმები გამოყენებული და ისინი შემდეგ ამ დიზაინერებმა თანამედროვეს და უკვე ყოველდღიურ ტასაცმელში გამოიყენეს ეს ტენდენციები. თუმცა ქვედაბოლოს ფორმა ვთქვათ წელიდან გაშლილი ისევ აქტუალურია და ფეხზე ვერ ხედავთ ფეხზე ავთანდილის როგორ ვთქვათ ბატინკები არის რაც აქტუალურია ეს military სტილი არის, რომელიც აგრეთვე სამხედრო სტილი, რომელიც აქტუალურია ამ სეზონზე. ჩვენ ოკეი, შემდეგ ნომრებში გვექნება ამ მეებზე ლაპარაკი და military-ც ერთ-ერთი აქტუალურია. აქ არეული გვაქვს სხვადასხვა military, სამეფო კარის თამაშები, ერთმანეთში. ეს არევა და ეს სხვადასხვა სტილის ეკლექტიზმი ძალიან აქტუალურია. ოღონდ რა მინდა თქვა, იცით, ჩვენ ახლა მესმის რომ ლაპარაკობთ მოდაზე და ტენდენციებზე შემოდგომის, მაგრამ ალბათ ძალიან ბევრს აქვს უკვე ნაყიდი და ძალიან ბევრმა იცის, რომ საერთოდ ოკეიში ძალიან კარგი სტატიები არის, ძალიან საინტერესო და კარგ ოჯახები არის აქ რაღაც ინტერვიუები მათთან და
ამ შემთხვევაში აქ გვყავს ჩვენი სტუმარია, ექსკლუზიური სტუმრები არიან გეწაძების ოჯახი. სასწაული ოჯახი. ძალიან საინტერესო. სიახ თორნიკე შენგელიას არის. ჩემი საყვარელი ფრაზაც მაქვს ამ ნომრიდან. ოდესმე ვინმე თუ გადაწყვეტს რომ დაბადების დღეს საჩუქარი გამიკეთოს, იცოდეს რომ შხაპში დასამონტაჟებელი კარაოკე სისტემა ყველაზე მეტად გამიხარდება და ეს რამდენი ადამიანის ოცნება თქვენ კიდე წერია კარგი რაღაცა. აბა არასდროს არ გადაიღო ესეთი ფოტოები, რომელიც შემდეგ შეგწყვეტ ეს კამერონ დიასის. ჩემ და სამართლოდ გასპარ ულიელი. უი ეს არ ვიცნობ, არ მინახავს, ან არ მინახავს. არა, შეიძლება ულამაზესი ბიჭი, რომელიც ახლა გამოდის პრემიერა იქნება მალე ალბათ საქართველოშიც, Yves Saint Laurent თამაშობს, იცით? ხო. რა ცხოვრება გაიარა. და ხა ძალიან აქტუალური ფეისი არის ასე ვთქვათ. როგორ საინტერესო. რა დაუბრუნდეთ ისევ ქალბატონებისთვის რაღაც საუბრობებს. ახსენე, ვთქვათ, სამოსი ზე ვილაპარაკეთ. ახსენე ვარცხნილობა, ხო? შენ ძალიან დიდი ხანია არ შეგიცვლია ვარცხნილობა. და ეს არის შენი სტილის განუყოფელი ნაწილი, ხო? რა მე ესე მგონია, რომ აი ვინმეს ესეთი ვარცხნილობა თუ აქვს, მახსენდები შენ. რატო არასდროს არის? თუმცა ასე ვთქვათ, თინეიჯერულ ასაკში იმდენჯერ შევიცვალეთ მისფერი, ვარცხნილობა. მივედი აქამდე, მე მქონდა შავი, წითელი, თეთრი, ყვითელი, მოკლე თმები, გრძელი თმები, შინიონები, ანუ ყველაფერი რაც შეიძლება გამოვცადე ჩემ თავზე და ბევრი ძიების შემდეგ მივედი და ძალიან მომეწონა ეს ვარცხნილობა. პრინციპში ეს ისეთი ფერებია. ნუ თუმცა ხანდახან ფერს ვიცვლი. ეხლა მაგ თქო კალიფორნიული მირირება გაკეთებული და ეს ამას ქვია ეს ერთ-ერთი ტენდენცია ზაფხულში აქტუალური იყო და ეხლა კიდე რომ მზის სხივებზე გამოხუნებული იყოს. ანუ გეგმება გახუნებული ფერი. მაგრამ ზამთარში არ იქნება ეს ტენდენცია მოსაბეზრებელი. ზამთარში უკვე იგივე შეგიძლია შეინარჩუნო დაამუქო. ტონირება გაიკეთოთ მის და დაამუქო. ეხლა ძალიან აქტუალურია ასე ვთქვათ, აი აქ რაზეც საგვაქვს ლაპარაკი, კერატინით გასწორება. ადრე იყო რომ ყველა კერატინით თმებს ისწორებდა, ხო? კერატინი არის პროდუქტი, რომელიც თმებს აძლევს ბზინვარებას, უფრო აბრეშუმისნაირს ხდის, მაგრამ ეხლა შემოვიდა და აქტუალური გახდა კერატინით თმის დახვევა. ანუ ეს მარტო კი არ ასწორებს თმებს, აგრეთვე ახლავს. აი მაგალითად სწორად გადავშალე. სწორად გადავშალე. ჩქარი გვერდის ნომერი ლამაზად აქვს. და საქართველოში კეთდება? საქართველოში კეთდება და ჩვენ განხილული გვაქვს სხვადასხვა სალონები თუ სად შეიძლება ამ ყველაფრის გაკეთება. რადგანაც კერატინი მაგალითად ისეთი პროდუქტია, რომელიც მაგალითად ბევრი დავა და კამათი იყო, რადგანაც არის ზოგიერთი, რომელიც შეიცავს მორფოლს. მორფოლი არის ძალიან ცუდი ჯანმრთელობისთვის და ევროკავშირმა აკრძალა ესეთი კერატინის შეტანა ევროპაში, რომელიც მორფოლს შეიცავდა. მაგრამ საქართველოში ამისგან არ არის დაცული და ჩვენთან კანონით არ კონტროლდება ეს ყველაფერი და აქედან გამომდინარე ჩვენმა ოკეის რედაქციამ ჩავატარეთ კვლევა, თუ სად შეიძლება უსაფრთხოდ საქართველოში და რომელ ქართულ სალონებში შეგვიძლია ამ პროცედურის გაკეთება. და ნუ ჩვენი მკითხველი, როდესაც გადაშლის ამ და წაიკითხავს ამ ინფორმაციას, ნახავს თუ სად შეიძლება კერატინით მის გასწორება, დახვევა. ანუ ერთი კერატინის ეფექტი არის, რომ ძალიან ასწორებს თმას, შემდეგი არის, რომ ახვევს პირიქით და მესამე ეფექტი არის, რომ აი თქვათ რომ დაიბან, ხო? და ცოტა თმები თუ მისაგა გამოშრალი. არა, გამოშრალი თუ გაქვს და ვოლიუმი გაქვს, თქვათ მოცულობა და გინდა რომ უფრო დავარდნილი და აბრეშუმი. ცოცხებივით როცა გვაქვს თმები, ცოცხებივით. რომ კონდეს უფრო დავარდნილი, აი ესეთი ეფექტით შეგიძლია გააკეთო. და კიდე აქ არის ბოლო ჭამიებთან ბრძოლის უნიკალობა. ბოლო ჭამიებთან ეს ცხელი მაკრატელი ხო არ არის? კი, ეს არის ცხელი მაკრატელი, ნამდვილად გამოცდილი მაქვს. იმიტომ რომ შემოდგომა არის ის სეზონი, როდესაც ჩვენ ჩამოვდივართ ზღვიდან, თმები უფრო გამომშრალი გვაქვს, თუმცა ძალიან აშრობს ამ ყველაფერს და ბოლო ჭამიებიც უფრო გვეტყობა და გვიჩნდება. აქედან გამომდინარე შემოდგომაზე ძალიან კარგია თუ დავიწყებთ ამ ცხელი მაკრატელის პროცედურებს. თუ ცხელი მაკრატელი არ გვინდა, შეგვიძლია ტალახები არის, თავის პილინგი, ანუ პილინგი. პილინგი მე აქამდე და ძალიან დიდი ხანი ვფიქრობდი, მარტო კეთდებოდა სახეზე, ვთქვათ და ტანზე. არა, აღმოჩნდა რომ თავის კანი ზუსტად ისეთივეა და იმას საჭიროებს, რაც სახის კანი. და კეთდება თავის პილინგი. შემდეგ კეთდება სხვადასხვა ნიღბები, რაც ბოლო ჭამიების ბრძოლაში უწყობს ხელს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ისე ჩავეფალით ამ ჟურნალის კითხვაში, რომ დაგვავიწეროს ვასრულებთ გადაცემას. ვასრულებთ? კი. კაი, დავასრულებთ. ნინა, შენ დიდი მადლობა. არაფრის დიდი მადლობა. ოკეი. ხვალამდე, ოკეი? ხვალამდე, ოკეი. მადლობთ ყველას.